ფსალმუნი 54. ყურად იღე ღმერთო ლოცვისა ჩემისაი და ნუ უგულებელს ჰყოფ ვედრებასა ჩემსა. მომხედენ მე და შეგესმინ ჩემი რამე თუ შევწუხენ ზრუნვასა ჩემსა და შევზრწუნდი ხმითა მტერისაითა და ჭირითა ცოდვილისაითა, რამე თუ მოაქციეს ჩემზე და უსჯულოებითა და რისხვით მithქუმიდეს მე, გული ჩემი შეზრწუნდა ჩემთანა და შიში სიკვდილისაი დამეცა ჩემზე და შიში და ზრწოლაი მომიხდა მე და დამფარა მე ბნელმან და ვთქუ ვინ მცა მცნა მე ფრთენი ვითარცა ტრედისანი და ავფრინდე მე და განვისვენო, ესე რა განვეშორე სივლტოლითა და განვისვენე უდაბნოსა შინა. მოველოდე ღმერთსა მაცხოვარსა ჩემსა სულმოკლეობისაგან და ნიავქარისა. და ნთქენ უფალო და მიმოდაყვენ ენანი მათნი რამე თუ ვიხილე მე უსჯულოებაი და ხდომაი ქალაქსა შინა. დღე და ღამე გარე მოადგეს მას და ზღუდეთა მისთა და უსჯულოებაი და სიცრუე და შრომაი შორის მათსა და არა მოაკლდა უბნელსა მისა აღნადგინები და ზაკუვაი, რამე თუ მტერმან თუმცა მაყვედრა, მომცა ვითმინე მისი და მოძულე, თუმცა ჩემი ჩემზე და მდიდრად იტყო და დამცა ვემალე მისგან, ხოლო შენ კაცო მოყვარო ჩემო, წინამძღვარო ჩემო და მეცნიერო ჩემო, რომელმან ერთბამად შენდა და ჩემდა დაატკბენ ჭამადნი, რამე თუ ვიდოდეთ ჩვენ ერთგულებით სახლსა ღმრთისასა. მოვედინ სიკვდილი მათი ზედა და ცოცხლივ შთავლენ იგინი ჯოჯოხეთად. რამე თუ უკეთურებაი იყო სამკვიდრებელსა შინა მათსა და შორის მათსა. მე ღმრთისა მიმართ ღაღად ვყავ და უფალმან ისმინა ჩემი. მწუხრი დილეულ და სამხრად მიუთხრობდე და ვიტყოდი და ესმეს ხმისა ჩემისაი. იხსნეს სული ჩემი მშვიდობით მახლობელთაგან ჩემთა, რამე თუ მრავლობით იყვნენ იგინი ჩემთანა. ესმეს ღმერთსა და დაამდაბნეს იგინი, რომელ იგი წინავე იყო საუკუნეთა, რამე თუ არა არს მათთა ნაცვალ, არცა შეეშინა მათ ღმრთისა. მიყო ხელი მისი, რაითამცა მიაგო მათ, რამე თუ მათ შეაგინეს სჯული მისი. განიყვნეს იგინი რისხვითა პირისა მისისაითა და მეახლნეს გულნი მათნი ლბილ იქმნეს სიტყვანი მათნი უფრო ის ზეთისა და. იგინი იყვნეს ვითარცა ისრისპირნი. მიუტევე უფალსა ზრუნვაი შენი და მან გამოგზარდო შენ და არა სცეს შერყევაი უგუნისამდე მართალსა, ხოლო შენ ღმერთმან შთახვადნე იგინი მღვიმესა მას განხრწნილისასა, კაცთა მოსისხლეთა და მსაკუვართა ნუ განოზოგნენ დღენი მათნი, ხოლო მე უფალო შენ გესავ.